არჩევნების შესაძლო გაყალბების მცდელობაზე საუბრობს ქარელის დამოუკიდებელი მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი ვასილ ხანიშვილი ამბობს რომ საარჩევნო უბნებთან ნაციონალური მოძრაობის და ქართული ოცნების აქტივისტები არიან მობილიზებულები მისივე თქმით ადგილი ჰქონდა არაერთ დარღვევას ქარელის საოლქო საარჩევნო კომისიაში ამბობენ რომ საარჩევნო პროცესი მშვიდ ვითარებაში მიმდინარეობს ლების წინ დგანან როგორც წესი ნაციონალური მოძრაობის და ასევე დიდი რაოდენობით ოცნების მხარდამჭერები, მათ შორის არის ადგილობრივი საკრებულოს დეპუტატები, საკრებულოს თავმჯდომარე, გამგებლები და ისინი დაჯგუფებული დგანან, აკეთებენ ჩანაწერებს, პრაქტიკულად კოლიდორში ატარებენ ამომრჩევლებს, აძლევენ მითითებებს და ეს თითქმის ყველა უბანშია, ჩვენ დაფიქსირებული გვაქვს ბევრ უბანში გადავიდეთ, დავდეთ ინტერნეტზე, ჩაწერილი გვაქვს გარკვეული თვალსაზრისით, ის უფრო ფართო მასშტაბი მიიღო დღეს და ალბათ საღამოთი უფრო კიდევ ეცდებიან რომ გაყალბებაზე წავიდეს ალბათ ასეთი შიში რატო ადგილობრივ აი ხელმძღვანელობა სამარჩევნო ჩვენთვის გაურკვეველია ჩვენი მხრიდან ყველა მშვიდობიანად მიმდინარეობს და ჩვენი მხრიდან აბსოლუტურად არ ყოფილა არაფერი დარღვევები. იმედია ჟურნალისტები, იმედია ის კომისიის წევრები, რომელსაც ვაცნობთ, გადავიღეთ ეს კადრები, სათანადო რეაგირებას გააკეთებენ და სათანადო რეაგირებული იქნება ყველა ეს დარღვევები. ზოგადად არჩევნები მიმდინარეობს მშვიდ და წყნარ ვითარებაში, საჩივრებს რაც შეეხება ნომერ 13 ბერეთის საგუნოს არჩევნო კომისიაზე დაწერილია ერთ-ერთი საჩივარი. რომელიც კომისიის თავმჯდომარემ კომისია მიმჭირა და აღნიშნული საკითხი გამოსწორებული იქნა დარღვევასთან დაკავშირებით.